მადლობა ანა ნაცლიშვილს, ნანა კაკაბაძე, გიორგი ბურჯანაძე არიან ჩვენი სტუმრები. ქალბატონ ნანა, მე მინდა კითხვა დაგისვათ, ასეთი თქვენთვის რამდენად გასაზიარებელია ქალბატონი ანას არგუმენტები, რომ ამ ხელისუფლებამ სისტემურად არ გამოიძია, სასჯელი ნაკლებია, მოკლედ მისი ეს მიდგომა აჩვენებს, რომ ის შესაძლოა იყენებდეს ამ მავნე პრაქტიკას, აგრძელებდეს და ახალი ცვლილებებით ვერანაირ დამოუკიდებლობას ვერ არ არის დამოუკიდებელი ორგანო ის სააგენტო, რომელსაც ამის კონტროლი დაევალება. მოგესალმებით უპირველეს ყოვლისა და დიდი მადლობა მოწვევისათვის. დიახ, იმ ნაწილში ნამდვილად ვეთანხმები ანას, სადაც საუბარია იმის შესახებ, რომ სწორედაც რომ პრევენცია მოსმენებისა და ასევე ის, რომ მართლაც დაცვა, საზოგადოების დაცვა ყველაზე უმთავრესად არის იმაში, რომ ხელისუფლება უნდა უმკაცრესად სჯიდეს იმ ადამიანებს, ვისაც ჰქონდა ან სამომავლოდ შეიძლება ჰქონდეს შეხება უკანონო მოსმენებთან, თვალთვალთან და მიყურადებასთან. მაგრამ სამწუხაროდ სწორედ ეს უნდა იყოს ამოსავალი წერტილი და აქედან უნდა დავიწყოთ ჩვენ ამის წინააღმდეგ ბრძოლა და არა იმის წინა, არა იმასთან დაკავშირებით, დღეს რაც ძალიან გაპიარებულია და ჩემი საზრით ყველანაირ აზრს მოკლებულია, სად იქნება გასაღები და თუ ვინმე სჯერა, რომ ეხლა ეს გასაღები ღრუბლებშიც რომ შევინახოთ, მასზე წვდომა არ ექნება შინაგან საქმეთა სამინისტროს და უსაფრთხოების სამსახურს, რომელსაც ოდითგანვე ჰქონდა და დღესაც აქ ამასთან წვდომა, ეს უბრალოდ მინდა მსუბუქად ვთქვა, რომ გულუბყვილობა. ამიტომ მთავარი მოთხოვნა უნდა იყოს სწორედ სასჯელის გამკაცრება და პასუხისგებლობის დაყენება იმ პირებისა და არა ერთი პირის, არამედ რამოდენიმე პირის პასუხისგებლობის საკითხის დაყენება, როგორც კი ასეთი ფაქტი გაიჟღერებს. იმიტომ რომ თუნდაც ერთი პირის, თქვა უსაფრთხოების სამსახურის უფროსის პასუხისგებლობის საკითხი რო დგებოდეს მხოლოდ და მხოლოდ, შეიძლება ვიღაცა მოაწყოს კიდევაც ასეთი რამ, რომ არასასურველი ადამიანი გაათავისუფლოს, მაგრამ რამოდენიმე სერიოზული პირველი პირების პასუხისგებლობის საკითხები როდესაც დადგება ასეთ შემთხვევებში, მაშინ რა თქმა უნდა ამაზე ხელისუფლება იზრუნებს, რომ ამას შემდგომში არ ქონდეს ადგილი. რატომ ეს პრეცედენტი ახალი ხელისუფლების, ახლა ძველი წინა ხელისუფლების დროს რაც ხდებოდა ამაზე ნუ ვისაუბრებთ, ახალი ხელისუფლების დროს გიორგი ფარესაშვილის ფაქტიც კი რო გავიხსენოთ, როგორ მოხდა ამ საქმის ვითომ გამოძიება და ვითომ დასჯა, ეს ყველამ ძალიან კარგად იცის და რა ინიღბებოდა და რა იმალებოდა ამის უკან, რა თქმა უნდა ესეც ყველამ კარგად იცის, მაგრამ აგო ვინმე ამაზე პასუხი. ერთადერთი გელახოდელიძე აღმოჩნდა, რომელზედაც მოინდომეს, რომ ყველაფერი გადა ისე ვთქვათ ხელები შეეწმინდა თითქოს ღარიბაშო, ამასთან დაკავშირებით არაფერი არ იცოდა და ეს იყო რა თქმა უნდა ზღაპარი, რომელიც ურით მოთრეული იყო, მაგრამ რომელიც ხელ საზოგადოებას ბაპატიეთ, მაგრამ შეატენეს ეს ისე ვთქვათ ეს პოზიცია და საზოგადოებამაც ეს მიიღო ისეთნაირად, რომ ამაზე პროტესტი არ გაჩენილა. და რა რითი დაისაჯა თუნდაც ხვედელიძე, რომელმაც სასამართლოზეც განაცხადა. არ აღიარებს, შემდეგ არ აღიარა და თქვა, რომ დიახ, მან არ აღიარა და თქვა, რომ ეს მისი გავრცელებული არ იყო, მაგრამ ვინმე ამის მერე გამოძიება უწარმოებია, რომ ან რომელი კომპიუტერებიდან აიტვირთა ეს, საიდან აიტვირთა ამ ადამიანმა, რომ უარი თქვა, აბა რითი გაგრძელდა გამოძიება და სადამდე. ველოდებით პასუხს, სხვათა შორის ხელისუფლების უმაღლესი პირები დებდნენ თქვენ პირობას საზოგადოების წინაშე, რომ არაფერი იქნება. პირველი და უპირველესი მექანიზმი ამისი დაცვის არის მხოლოდ და მხოლოდ პასუხის უმკაცრესი პასუხისგებლობის საკითხი. გიორგის მოусმინოთ. ასე დანაშაულებს. გიორგი, თქვენ გულუბყვილოდ მიიჩნევთ თუ არა თავს, როდესაც მოსმენების გასაღების თემა არის თქვენთვის აქტუალური, სად იქნება? იმიტომ რომ ქალბატონი ნანა ფიქრობს, რომ ღრუბლებშიც რომ იყოს, უსაფრთხოების სამსახური მას გამოიყენებს, მოხსნის ღრუბლებიდან და მოусმენს ვისაც უნდა და თავარი არის ადეკვატური სასჯელი. ანუ ასეთ მიდგომას თქვენ დაეთანხმებოდით თუ არა? მოგესალმებით დიანა, მოგესალმებით თქვენს მაყურებელს და მადლობა ამ შესაძლებლობისთვის, რომ ამ საკითხის შესახებ შეხედავთ. რა თქმა უნდა, გულუბყვილო უნდა ვიყო, რომ ვთქვა, რომ გულუბყვილოდ მივიჩნევთ თავს, რომ ამ შემთხვევაში ეს, რასაც ამდენი ხნის განმავლობაში ვაკეთებთ, მიგოთ არაფრის მომცემი არ არის. თანამედროვე მსოფლიოს უმეტეს ქვეყნებში, რომლებიც არიან დემოკრატიულები, რომლებიც არიან დამოუკიდებლები, თავისუფლები და რომლისკენაც მიუტვის საქართველოს ინტეგრაციის თვალსაზრისით, ყველა ქვეყანაში ინგვარი სამართლებრივი, ისევე როგორც ტექნიკური სისტემა არის შექმნილი, რომელიც გამორიცხავს იმის შესაძლებლობას, რომ უსაფრთხოების სამსახურის წარმომადგენლებს, ისევე როგორც სამართალდამცველებს, ქონდეთ უკანონო ქმედების ჩადენის შესაძლებლობა.
ჩვენ სისტემა, სამართლებრივი სისტემა, ისევე როგორც ტექნიკური სისტემა მიყურადების, ისე უნდა შევქნათ, რომ უკანონობის ჩადენა შეუძლებელი იყოს იმ თვალსაზრისით, რომ ნებისმიერი უკანონო ქმედება ასახვას პოვებდეს სხვა, ამ შემთხვევაში, მაკონტროლებლების ხელში. ანუ სხვა მაკონტროლებელი ხედავდეს იმას, რომ გარკვეული უკანონო ქმედება განხორციელდა. ამას, როდესაც შევძლებთ, მერე იქნება შესაძლებელი ის, რომ, რა თქმა უნდა, სისხლის სამართლებრივი დევნის განხორციელებით მოახდენთ ამ ტიპის უფლებადარღვევების პრევენცია. არსებული კანონით, რომელიც საკონსტიტუციო, არაკონსტიტუციურად ცნო და ასევე ახალ შემუშავებული მოდელით, უსაფრთხოების სამსახურს ექნება უკანონობის ჩადენის საშუალება. ანუ ამ საფრთხეს თქვენ ხედავთ, სად უნდა იყოს მაშინ ხელმძღვანელის დანიშნის წესი არ მოგწოდოთ? იმიტომ რომ მართლა მეც რომ კარგად წავიკითხე დღეს წესი, იმდენად არის მიბმული ის უსაფრთხოების სამსახურის ხელმძღვანელის ნებაზე, კომისიის თავმჯდომარეც თავად არის, შემდეგ პრემიერზე, რომ ასეთ გარანტიებს ეს ვერ იძლევა. ანუ დიანა, პასუხი საშუალება მე კი რა თქმა უნდა გექნებათ, ქალბატონ ნანა. გიორგი, დავაკომპლექტო და შემდეგ მოვიდეთ. დიახ, რა თქმა უნდა, დიდი მადლობა, ქალბატონ დიანა. მე მიხარია, რომ თქვენ არა იურისტი ბრძანდები და თქვენს ზუსტად იგივე შტაბეჭდილება დააქცათ და წარმოგიდგენიათ, როგორც ამას იურიდიული და იურისტის თვალით შეხედავთ, იქ აბსოლუტურად გამოჩნდება ეს ყველაფერი. მე მინდა ისე არ გავიგოთ, რომ თითქოს ჩვენ ამ შემთხვევაში მიგვაჩნია, რომ აუცილებლად უკანონობას ჩაიდენენ საჯარო მოხელეები. ჩვენ პატივისცემას ვაფიქსირებ, რა თქმა უნდა, იმ ნებისმიერი მოხელის მიმართ, რომელიც ყოველდღიურად ქვეყნის დაცვისთვის მნიშვნელოვან ფუნქციებს ახორციელებს, მაგრამ ჩვენ ყოველთვის კანონის შექმნის დროს უნდა ვებრძოლოთ გარკვეულ რისკებს და შიშებს. იმას, რაც შეიძლება მოხდეს, იქ თუ არაკეთილსინდისიერი ადამიანი მოხვდება, როგორ დავასხოვთ ამ შემთხვევაში იმ შესაძლო რისკებს? სწორედ ეს არის კანონის ამოსავალი წერტილი. დღეს არსებული სისტემა, მარტივად რო ვთქვათ, როგორი არის? სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური ამონტაჟებს ტექნიკურ ინტერფეისს, ტექნიკურ, ესე ვთქვათ, პროგრამას და ყველა მობილური ოპერატორიდან, ისევე როგორც ნებისმიერი საკომუნიკაციო სერვერიდან, მას შეუძლია ნებისმიერ დროს ინფორმაცია ისე წამოიღოს, რომ ამას ვერავინ ვერ ხედავდეს. ვერავინ ამ ქვეყნად ამის შესახებ ინფორმაცია ვერ გაიქოს. და ეს იყო ერთ-ერთი მიზეზი და ერთ-ერთი მთავარი მიზეზი, რატომაც საკონსტიტუციო სასამართლომ თქვა, რომ ეს სისტემა არის არაკონსტიტუციური. აბსოლუტურად სწორი ბრძანე თქვენ. ის მოდელი, რაც შემოგთავაზეს გუშინ წინ, იგივე არის ზუსტად და აქაც იგივე შემთხვევა გვექნება. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის არსებული საჯარო სამართლის იურიდიული პირი, ორივეში არის ერთი და იგივე საფრთხე. აბსოლუტურად იგივე. ამ შემთხვევაში არის უბრალოდ სახელები გადარქმეული. დღეს თუ გაქვს დეპარტამენტი, ხვალ დაერქმევა სააგენტო და ამით არაფერი არ შეიცვლება, რა თქმა უნდა. კარგი, ქალბატონ ნანა, თქვენ გაქვთ საშუალება უპასუხოთ ბატონ გიორგის. ეს რა ძალიან არ მინდოდა შეღრმებში ჩაშევსულიყავი და კიდე უფრო კარგად გამეშიშვლებინა ეს საკითხი, მაგრამ იძულებული გავხდი, რომ ამაზე დეტალურად ვისაუბრო. დიახ, მართლაც პროფესიონალიზმია მთავარი განსაზღვრული, როდესაც ხელს კიდევ რაღაც საქმეს და პრეტენზია გაქვს, რომ რაღაცის გამოსწორება გინდა, აქ აუცილებელია პროფესიონალიზმი. როცა ამ პროფესიონალიზმს ხელისუფლება ვერ ხედავს და ვერ ხედავს საზოგადოებაც, მაშინ რა თქმა უნდა, ყველა გზა მოჭრილია, საზოგადოების მხარდაჭერაც მოჭრილია, რა თქმა უნდა, და ხელისუფლებაზე ზეწოლის მექანიზმებიც მოჭრილია. ესეთი ასე ვთქვათ, არასწორი მიმართულება უკვე საზოგადოებას არაერთხელ აჩვენა იმ ჯგუფმა, რომელიც დღეს ამ პოზიციას ლობირებს, ამიტომაც რა აქვს ამას მხარდაჭერა არც საზოგადოებაში და არც ხელისუფლების ძალიან არის გასახლება პრობლემა. აბა, თუნდაც მე ახლა სხვა ფაქტებზე არ მინდა, მაგრამ სულ მოკლე პერიოდის ფაქტს გავიხსენებ. ახალი ხელისუფლების პერიოდში, როდესაც ამავე ჯგუფმა მხარი დაუჭირა მტკიცებულებების განადგურებას, პირადი ცხოვრების სამსახველი კადრების განადგურებას, ერთი ძალიან დიდი გულუპულობა თუ იმ ეშერა, რომ ეს კადრები მართლაც განადგურდა, ეს მხოლოდ და მხოლოდ 2 წელს ბავშვი შეიძლება დააჯეროს სულწოვანმა ადამიანმა და მერე კიდე, როდესაც ანადგურებს და სადიკუნა იურისტები, რომლებსაც უნდა ამოეღოთ ხმა და უნდა ეთქვათ, რომ ეს არის უპირველეს ყოვლისა მტკიცებულება დანაშაულის და ის მხოლოდ და მხოლოდ მას შემდეგ შეიძლება განადგურდეს, როდესაც ის უკვე როგორც მტკიცებულება იქნება გამოყენებული, სასამართლო ამ მტკიცებულების საფუძველზე გამოიტანს გადაწყვეტილებებს და სასამართლოვე განსაზღვრავს შემდგომ. ეს არის კანონმდებლობა და დღეს როცა კანონებზე ლაპარაკობენ, სწორედ კანონი ამას მიგვითითებს, რომ მხოლოდ და მხოლოდ გარკვეულ პირებს და გარკვეულ ორგანიზაციებს, ორგანოებს აქვს იმისი უფლება, მიიღონ გადაწყვეტილება რა დროს უნდა განადგურდეს მტკიცებულებები და რაღაცა ისე თქვა კანონით ბრძანების შექმნა. ანუ 2013 წელს გამოჩენილი მათი ისე თქვა მათი სიბეთე ძალიან ძლიერად დაუჯდა საზოგადოებას. დიახ, ეს მტკიცებულებები განადგურდა უკანონოდ, იმიტომ რომ კანონი არ ითვალისწინებდა არავითარი ბრძანებით შექმნილ რაღაცა ჯგუფს და ამ კადრების შემოქმედები, ვინც იყვნენ ეს ადამიანები, დარჩნენ დაუჯდილნი და დღეს ვერც ერთი სასამართლო მათ წინააღმდეგ ვერ გამო
იყენებს ამ მტკიცებულებას, იმიტომ რომ მე კი მჯერა რომ მტკიცებულებები ძალიან ხელუხლებლად ისე არის. არის ეს შეგეხებას თავარი პრობლემა? ეს შეგეხებას თავარი პრობლემა არის პროფესიონალიზმი და როდესაც ასეთ საკითხებს ლობირებ და შემდგომ ამოდენა დანაშაულს ფაქტიურად ხელს უწყობ ასეთი დანაშაულებების დაფარვას, ძნელია საზოგადოების მდნობა მოიპოვო. დღეს კიდევ ვიმეორებ, თავარი პრობლემა არ არის გასაღებში, იმიტომ რომ გასაღების პრობლემა არ არის. დღეს თუ ვინმე ჯერა რომ ეს გასაღები თუნდაც რომ მიიღოს პარლამენტმა დღეს ის გადაწყვეტილება, რაც ამ ჯგუფს უნდა, ისევე როგორც მაშინ 2013 წელში მიიღო გადაწყვეტილება ამ კადრების განადგურების და ამას რეალურად მხოლოდ საზოგადოებისთვის ზიანის მოტანის მეტი არაფერი მოუტანია. დღესაც ეს გადაწყვეტილება რომ მიიღოს, რა შედეგს მივიღებთ, იცით ჩვენ? ჩვენ მივიღებთ მხოლოდ იმ შედეგს, რომ ამ სამსახურებს მხოლოდ და მხოლოდ პასუხისგებლობას ჩამოვაცილებთ და რეალურად ხელმისაწვდომობას დაუტოვებთ ზუსტად იმავე ესე ვთქვათ სიძლიერით, რა სიძლიერითაც დღეს მათ აი გააქვს. მივცეთ პასუხის საშუალება, რომ არაპროფესიონალიზმის თემა არის თქვენთან მიმართებაში და ის რომ თქვენ თავის დროზე მხარს უჭერდით უკანონო გადაწყვეტილებას აბსოლუტურად და ვერცერთ კანონს ვერ დამისახელებან და ასე ფუძნებოდა ეს გადაწყვეტილება. განადგურების პროცესს, როცა ადამიანის პირად ცხოვრებაზე იყო საუბარი, მე მახსოვს ეს პროცესი და არგუმენტები სხვადასხვა მხრიდან გისმენთ. არა მხოლოდ არაპროფესიონალებს, CBC-საც ამ შემთხვევაში გვაბრალებენ, ძალიან უცნაურია ჩვენს მიმართ ამ საკითხის ესე ვთქვათ ესე დაყენება. მოკლედ რომ შევეხოთ, რა იყო 2013 წელს. იქ უშუალოდ კამპანია შეგეხება არ ყოფილა, ორგანიზაციულად შეიძლება ის ხალხი იყოს ჩართული ამ შემთხვევაში. მაგალითად ეკა გიგაური იყო. რა თქმა უნდა, იყვნენ და ეს გადაწყვეტილება შეგვიძლია დავასაბუთოთ ნებისმიერ შემთხვევაში, მაშინაც არგუმენტები რატო იქნა მიღებული. ეს ჩვენ ეს გადაწყვეტილება კი არ მივიღეთ და ჩვენი გადაწყვეტილებით კი არ მოხდა ამ ესე თქვა. ჩვენ გამოგიყენეს ხელი. ალბათ ნანა, არავის არ გამოუყენებია. კი, გამოგიყენეს ამ ორგანიზაციულად შეიძლება. მე ხო არ გაწყვეტინებდი, თუ შეიძლება ეხა მეც მომეცეთ საშუალება რომ იმ პასუხი გავცე იმ საკმაოდ ძიმე ბრალდებას მე ვიტყვი რომელიც თქვენ გააჩერეთ. რეალობა. ჩვენ ამ შემთხვევაში მაშინ ხარდაჭერა მოხდა და იქ ამ შემთხვევაში არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენელი იყო რამდენიმე პროცენტი რომ შევაძაროთ, იმიტომ რომ იქ დაახლოებით 20 კაციანი ჯგუფი იყო რომელმაც მიიღო ეს გადაწყვეტილება. თავარი ამოსავალი წერტილი იყო ის რომ ამ შემთხვევაში პროკურატურა რომელიც სისხლის სამართლებრივი დევნის განმახორციელებელია, ისევე როგორც სამართალდამცავი უცხოები ამ დროს ამბობდნენ რომ ამ მონაცემებით ისინი სისხლის სამართლებრივი დევნისთვის რელევანტურ და მნიშვნელოვან ინფორმაციას ვერ გამოიყენებდნენ და ანუ ისინი იყვნენ პოლიციელები, ისინი იყვნენ სამართალდამცველები და ისინი ამბობდნენ რომ ეს მათ არაფერში არ გამოადგებოდა. და საფუძვლად მე იურისტები რომელსაც ამაზე პასუხი არ გამოაცხადინებდი და მე საფუძვლად მე თქვენი იურისტები რომელსაც პასუხი არ ქონდათ. ალბათონა კი მე სამეთ მაწყვეტინებთ, ეს კარგად არ მეტყოლებთ თქვენზე, დავასრულებ და დარწმუნებული ვარ ალბათონა დიანა კიდევ მოგცემ თქვენ ამ შემთხვევაში. არა, აღარ გვაქვს ბევრი დრო, ამიტომ ბოლო მაშინ ამის გამო მე არ უნდა შემაწყვეტინოთ, მაშინ მე დავასრულებ თუ შეიძლება. გისმენთ. გადაწყვეტილება, როცა სამართალდამცველი გეუნება იმას, რომ ამას ვერ გამოიყენებს ვერანაირი მიზნებისთვის და იქ შეუძლებელია დამნაშავე პირის იდენტიფიცირება და იქ არის პირადი ცხოვრების შემცველი ფაქტები და არამც და არამც წამება ეს რომელიც გაღარებული იქნა პირადი ცხოვრების კადრები და რომელიც არ არის დანაშაული. აი კიდე მე ოთხეთ მაწყვეტინოთ ალბათო ნანა, ჩეულებრივად როცა ამას გეუნება სამართალდამცველი ჩეულებრივად რა თქმა უნდა ამას ხარი უნდა დაუჭირო. სამართალდამცველი ეხლა გეუნებათ რომ გასაღები შემთან უნდა იყოს და რატო არ უჯერებს? მე ხუთეთ მაწყვეტინოთ. რატო არ უჯერებს სამართალდამცველს? შეიძლება დავასრულოთ ეს ხარ. სამართალდამცველი მაპატია ხალბატონდიანა. ნახემი საიდელი ვერ შეიძლება რაში უნდა დაეთანხმდე რაში არ შეიძლება დავასრულოთ. გიორგი დაასრულეთ, გისმენთ. თავარი ამოსავალი წერტილი დღეს საუბარი იმასთან დაკავშირებით თუ რომ ესე ვთქვათ რატო დაუჭირეს ხარი და ამავდროულად ეს არის აქცენტის გადატანის მცდელობა. დღეს ქვეყანა არის ძალიან მნიშვნელოვანი გამოწვევის წინაშე. ეს გამოწვევა არის ის რომ უნდა განისაზღვროს ოპერატიულ ტექნიკური მიყურადების ინგვარის სისტემა რომელიც ადამიანის უფლებებს გამორიცხავს. და აქ საუბარი იმასთან დაკავშირებით რომ გუშინ ესე იყო, გუშინ ისე იყო, ეს რატო გააკეთე, ის რატო გააკეთე, ეს არის ესაც იგივეს აკეთებ რაც 2013-ში გააკეთე. ეს არის არასწორი მცდელობა. აი ხალხოდანან ეხა ეს არ მეტყოლებს ჩვენს კარგად. ესაც იგივეს აკეთებ და დაგიმკითხებ რომ იგივეს აკეთებ. მე მაშინაც ვიზახოდი რომ ეს იყო დანაშაული და არ უნდა გააკეთებულიყო და მიწერ-მოწერაც ქონდა შინაგან საქმეთა სამინისტროსა რომ ეს არის დანაშაულებრივი ქმედება და არ არის. ის რაც ხალხოდანინანა ეხლა აკეთებს ეს არის ნამდვილად იმ კი საზოგადოება დანაშაულებრივია როგორც გისმენთ დაასრულეთ როგორ მისმენთ თუ შეიძლება ოხმაში ვერ ვილაპარაკეთ კი გისმენთ დავასრულებინოთ გიორგის და ეს არის აქცენტის გადატანის ცდელობა რასაც ხალბატონი ნანა რასაც ამ შემთხვევაში სხვადასხვა პირები ამ შემთხვევაში ახორციელებენ მიმართული არის იმის კერო ქვეყანაში ამ შემთხვევაში სისტემა
არიყოს გამართული. ჩვენ ამ ქვეყანაში გვაქვს ისეთ სისტემა, სადაც ვიღაცას რომ მოუნდეს, პოლიტიკოსი იქნება ეს თუ კონკრეტული ესე ვთქვათ ბოროტი განზრახვის კონე საჯარო მოხელე, ის ამას შეძლებს. ჩვენ გვინდა რომ ეს სისტემა შეიქმნას და მე რიქ ერთეულებით უკანონო ქმედება ჩაიდენენ, ეს სისტემა იმგვარი უნდა იყოს, რომ ამის გამოვლენის შესაძლებლობა არსებობდეს. სწორედ ამისე მივუწვით ჩვენ და ყოველგვარი მცდელობა იმის რომ ამ შემთხვევაში რაღაც სხვა რამეზე ვისაუბროთ, რაღაც სხვა საკითხებით გადავფაროთ, არის აქცენტის გადატანის მცდელობა, იმ აქცენტის რომელიც საჭიროა იმისთვის რომ ხელისუფლებას გავაგონოთ რომ ეს აუცილებელი რეფორმაა, რომ ეს რეფორმა უნდა განხორციელდეს, რომ გასაღები სისტემა ისე უნდა იყოს უზრუნველყოფილი, რომ უკანონო მიყურადება იყოს გამორიცხული. მადლობა ორივე სტუმარს, ნანა კაკაბაძეს, ყოფილი პოლიტპატიმრები ადამიანის უფლებებისთვის თავმჯდომარე და გიორგი ბურჯანაძე, ღია საზოგადოება საქართველოს ადამიანის უფლებათა პროგრამის მენეჯერი. ღის ამბები ორზე დასრულებულია, ჩვენ 4-ზე შევხვდებით ერთმანეთს. ჩვენი სტუმარი იქნება ერთ-ერთი სტუმარი დევნილთა მინისტრის ოზარ სუბარი და მასთან ვისაუბრებ რა ახალი პროექტი შეიმუშავა ამ სამინისტრომ, როგორ მოხდება დევნილებისთვის სოციალური დახმარების მიცემა, ვინაიდან ამ თემას აპროტესტებენ ოპოზიციური პარტიები და ჩვენ დეტალებს მოკლედ განვიხილავთ დევნილთა მინისტრთან.